მოგესალმები ცხოველებო, ესე იგი დღეს გადავწყვიტე რომ გადამეღო ესეთი ვიდეო. გვექნება შეიძლება კვირაში ერთხელ ან ორჯერ გადმოვწერთ პრომო თამაშის დემოს Faceit-დან ან თუნდაც ოფიციალური მატჩებიდან და განვიხილავთ როგორც პოუს, ანუ როგორც ჩვენ თამაშობთ ინგეიმში და რასაც ჩვენ ხედავთ მსგავსად არა როგორც მაგალითად დემოს სახით, რომ კედლებში ხედავდე ყველას რა, ანუ მარტო აქ ხედავ შენიანებს და რასაც შენიანები ხედავენ. თუ მაგალითად შენიანმა გასპოტა ვიღაცა რადარზე, შენთან ჩვეულებრივ რადარზე გამოჩნდება მარცხენა კუთხეში და შესაბამისად უფრო საინტერესო სანახავია. შესაბამისად თუ მოგეწონებათ ესეთი კონტენტი, დავიყვანთ ამ ვიდეოს მინიმუმ 150 ლაიქზე, მაშინ გავაგრძელებ ამ კონტენტს და შემდეგი მოთამაშის სახელიც დამიწერეთ ბარემ კომენტარებში ვინგინათ რომ განვიხილოთ რა. წავედით აბა. Am șem trebuie și cos monesi ro ari ro ițodet. Monesi tamașeps JKS-astan ertad. Hey split up ireben, magram es flank-ze midi savarad. Ne shortse gaigakhma. Მაგდელებს მეორე რაუნდით, მაგ გაფორსა მონესი ნახტ რა სიზავს. საინტერესო მუვი. წარმოიდგინეთ, რამხელა აი მე მაგას არც გავრისკავდი, რომ მან შეიძლება დამდგარიყავი რა, კარგად გაარტყ რა, кайშოთი. ამაკი. პირდაპირ გადავიდე ჩემდე გრაუნდი. Am ce-mi trebuie și-mi holo tiglirii, da? Da, da, e că și-i tamă și-mi se are. Ce-i ne reflășit? Mă dau, uite ce-mi de ground. Tan ismis ra mati komunikatsiebits ra ara mgonia zhan khshirad laparakobden ingemshi magra mains chuaze gijivit gavarda akh yak ragats ak tu daakurdebit patara gapi yak saidanats khedav shuaze amotenvas ra tu vetenemba vinme magas dainekhavda savaraudot. Maximalurat hold out so. Mitaro, nachet minus minus shi arian city side-i, savaravdo satqasos na shemoitenon ra. Ro aiqon info maximalurat. Gariskon ra, anu es raundi ro var tsaago. Ai rogorts khedavt ekh tavis anuba gaspotes imashi rakvia. Outside uprosorat outside junk-shi katsi. Da gamochda marto radarze ara, anu katsi archans ra ekedelshi. Nu ți-i n-a acum ele. Uff, raga, e pică ei, ca. Bravo. Ah, ca-i mu step de prostă.
Dan sa interesa sa curebelia, opre ruari, si cat saidan modis, ra? Ati tkos mgoniare, ro ureb homir, saidan modis, pro marte i goniare, aga cede. Ak e xab, pro sqa, sqa toali tu ureb. Să te arăpe. E gulie ca dau acu de tac. Au petit aici cu tamă și rugut chans. E sau pe arșe imi cine te mai june cu treșe. Bagi are demosin. Real urat e gmolo tau imi gândi ați o smacină. Oh, ce ai de tam croșe, ești tam, așa, ce mi-ar ales croșe. One still up, sweet. And one shot to tap. Uff, ah, VP, yeah. That's a ghost round. Just how much ups. I see it's mem going to be rewarded. Oh, Miracara, see, Zachi. This game clutches. Magari gata, ca vera persoana izau dam si-mi trebuie si Mon, monese Tanu persoana, mi-am goni, beurat sa siam nu sa urebeli este demo, da, ucro Ucro ca ai iara, mi-e sa ureba ucro, da mi-e o sa realu A, e izgata urebi gata, gata Tan ca ai iara, bicio, comunicatia, acra ma tamasea e tan, da, astore Anu, la para copsa Sura modeni me pro mqav shemchneuli egre ra. Es simpla da zaivu ra. An subazdroben. Ano paks tamashoben tu ara. Tikas sakhshi raus. Unda gaurashe samas qola variants. Farbok. Gaurashe skizhi tobis. I need I will again start the window back window. Da, în acharul molotovit s-a talat aici istorul aici, man. Ai ca șeuzile aici să-ți mă plăs? Ai vezi mie acela? Bravo. Bravo, ca ai orientare aici, poi, man. Opus, CG. To be
აი რა დაამუღამთ რა რა გააკეთეთ. აი მოლოტოვი როგორც კი დაინახა რომ ცოტა ლეიზე მოფრინავდა და სანამ გასკდებოდა და სანამ დაწოდა ამის მოს გაიგებდა ტიპი შეუვარდა რა. იმან კი დაინახა მაგრამ აა შორტის კაცი ვეღარ მოემზადა ესე სტრაფად, იმიტომ რომ გაიგო მოლოტოვი ეგდობის სახლში არ ეგონა რომ ეგრე სტრაფად გამორაშავდა რა. ეს მოუკი დაიგდეს ჩ. მე დიმონის. ის აფეიკებს რაღაცები. ასეები 2-2-ზე ასეები, ბიჭო? ნუ ეს ინტერესო 2-2-ზე დასეივება. და როგორც ხედავთ, მონესის ისინი ისმის, რა ქვია, 10 წამიანი ხმები რაღაცეები რო უყენია. და ახლოთ არ გვაინტერესებს ეს. ბრო საინტერესო საყურებელიც მე ის იქნება. ეს ახლა პაგი არის, მაგრამ მომავალში უფრო team play როცა იქნება ხოლმე, მაშინ განვიხილოთ ხოლმე, ძალიან საინტერესო იქნება ეს. რასაკეთებენ ერთად რა. ბაში რო არ მოხდეს ახეში კონექტორიდან. ვა. ჯაი, არა, არა, ანუ ტიპი ბეიტერი არა, ნახე? ანუ თითქმის სუთითონ ცდილობს რა სადღაცას პირველი შევიდეს და რაღაც. ანუ არ ბეიტერობს ბევრად რა და ძალიან კაია იქ. აი, ეს არ გვაინტერესებს ჯერჯერობით. მოთხოვნა იქნება მაგის დემოც განვიხილოთ, არ იქნება პრობლემა. აი, რაღაც M9 არ უხდება რა. მას მოკი დაუგდეს. EBPB-ო. საიდან გამოიტანა ინფორმაცია იმან? ანუ აღარ შეაკვდა რა, просто 4-4-ზე რო არიან, მაინც არ გარისკა შესვლა ეხლა იქ. ჯობია ცოტა პასიური ითამაშოს და რა, 1 კილი რო აიღონ, ეხლა უკვე კაი პოზიციაზე იქნებიან მირაშიდან. ახლა მთავარი აქ არ მოკლან რა. JK-ს რა კაციო. ჯანგლი ერთ უხარი. ალბათ team speak-ში უხარი. აა. ოპა, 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 მიდი, მიდი, მიდი მონის. ვა, ჩანკში ავეპეკავს. საო. ძალიან მაგრად ითამაშა. ვა! ში! რა სიძახი ჩემი. ძალიან გიჟია ტიპი, ბიჭო. Thank you. We have low buy. I'm going low bono. Yeah, we should. No, we should. I don't know. So late. Go and grab the drone. Let's push up, push up. He's pushing up, so we're going to kill soon. Can we come back and go up on soon? Yeah, it's for sure. Come on, we'll kill the guy in spawn. Don't peek, blue, don't peek. Don't see middle anything. Hoppa! Guy kill. We think. Динкто. Ра динкт. А ты на раунде ძალიან მაგრად გაათამაშე. Нахер, რაღაცა смоукс აგდებდა უოჭორი და არ დააგდო. Сасаули, сасаули смоукებით სამბოშ მაინ. Сас, understand. Can you smoke? Help me. It's two. One.
1, 2, 3, 4, 5, 6. Istrăiem să-ți le zbagați. Echa, nu are țita în cai, iară, s-a da, s-a dima le bate pe, dar are el o de pira la țaia, chita nu am o țaia. Hai, să go in the reserves. Arbusta, ven. A fost o șemoite, nu s-a mai apa easy. Ți-am gaiti. Iți s-o are ca seara. Gai cu mine. Nu se tip mai am denira mei, ți spune. Mai ești ster si smoke, uite miraj de mare. Mai ești mena miraj de ca zi. Okay, maximal rate end up at house and so I should get this whole gun that I say as was the theme. Yeah, no, house and as a support him as army to see if you are or what's that. Na, i ma zjav, JK sa zjav tým. Ha ha. Da, ca, ra, kvela raunči ja sa jebe benda. Sa interesu. Ah, iar va interese. Mi-am făcut mone sara să-i zau ce-am. Na, hai. Na, hai, ragați, să-ți congre tu le poziția, că să-i dăm sus terzi în mă-ți somera. Apoi, ragați, ți-a nedântigit, ca chit, gaba. E, gheți o dine, bă, șansi, iar ar luați-o. Bravo, bravo. Carga de aipar. Inca e flash ebi. E o rezervă de ultima gas. Caca ii se dat garo city da nu el da ina hona. În default cut se pare bana. Carga. I'm coming city to noce. On default go with radio. Ok. Only one outside. One city. E jungle bio. Bravo, uite ce-o de roman din cum a ghis ca fă mă gai. Ta n-a chiar o gorță când era de la bară, gupșan. Bravo. Ta n-a mă gătit amici. Dragin dacă n-a prostă monesi e ceva. Proiect s-a pop și oaze de șen minha. A kedan krosi, mal to tau biga moci teba, tu ar buste bira. Da, bără cu treză. Так, ай помог. Дать можем будет выхату делать, хочешь? Пираши яры, савара удут, хо? Окей. Кичени смоуки гауша, да? Эсэц кареби смоуки, савара удут. Би. Бираш пробабли. Я, бираш пробабли яруйтиц, мамара. Ну, дианак. Да, ха, савара удут, молесим кичени на айос, хо? Окей. Kaj, še u tau smo če udla tam raundi smo gebam. Tau re, benči skače moj šoro no gor. Vaj, vaj. Tam su timing gebi. Shorty dan. Bravo, kargi kili. Kargi kili. Vaj, mera gižija, pičo. Vaj, mera gižija!
Arra, bravura, am agradit am așa to. Meti raga e ikna prosto ekhla. Davul petita. A zan magari ia bito te vich. Nu strategia da khata ikit. Su bito amas aketebs khame khshia damugamebuli mak evaseba zan ra. Windows-ში მარჯვენა კუთხეში ჩაჯდომა. Რა აი ამ კროშერით როგორ თამაშობ? ვაფშე თავში როგორ არტყო? მაგრამ აუბეთ თამაშობ. ეს მარტო ამოვიდა, აფეიკებდა თუ რა შე. ე, ბიფეინ ბიზერაშო. Kitchen Windows Mogus. JK ეს რა შე. I saw someone's B, yeah, so it could be underground or could be yeah. Back. Ah, ori kaci a fake up there, ti prosto am ovide ramze, ori e isakhchi iqo. Enter strati. Pipit. Chen. Ai zan bicho, zan ragatsnere, zan sakaifot mozraobs ra mapze ra. Itsis ra unda ra, gaugebrad art atis aketikit prosto. Furia. Goiko mak. Gavadit. Ai pozitsia, rogorc kitkhari, zan evaseba, albat ragats სასწაული უნდა გაგარტყან მინდან შუიდან რა. იმიტომ რომ ამას დაგეჭირდი აქ ხა მირაჟი თავიდან ბოლომდე ითის ჩათვალეთ. თქვენ კი არა მეც ვწავლობ ხა ამის გარაღაცებს. ვაიმე, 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 რა კარგი იყო. იკუა, მაგრამ მაინც აი. კარგად არ დაიბნა და პანიკაში არ ჩავარდა ეგრე. ნაის გიჟი მონეს. ლაუნა იყოს ხო ბოლოს ეს მონესისგან რა? Я им дал охуеть. Окей. Топ мид дамоло то ан кутების უკან, ლაინაფით. Я верга, отказ. Ой, мне. Я там гижия. Nice. Come back to it. Come back to it. Be careful, this is only by phone. From Hei, un trola o benzi ba. Როგორ გაიგო აი ხალხი ადერის ხმა ბიჭო იმიდან და ტოპ მიდან ტიპი გამოსული არის. ალბათ ვისახში გაიგო ხო? ტრეტერის მოქენდო იგო. Can we leave? Can we just leave meet come together? Уф. Сад ეხსნები ბიჭო, სად ეხსნები და? თან M4-ია ერთ კალაშას. კერ კალაში M4-ია ერთ, იმაში Windows-ში და მაგხელა range-ზე. ან ამისთვის როლა ძალიან მარტივია ხა მაგხელა range-ზე. კალაში spray-ის დაჭერა არ გინდა იმხელა range-ზე. M4-ია ერთ თითქმის არა აქვს spray იმენ. ყველაზე მარტივი spray-ია. ბრავო, ძალიან გიჟია. ეხლა AWP უნდა აიღოს ყველა ვარიანტში არა? Message GKS and for the playing command. Ça parle l'icacia, bicho.
Ეხლა და ბი შეუტევენ უეჭველი რაიმე. მან გეგმა დახაზარო არც მებო. ეხაო ჩვენო. JK ის ფოლია და მონეს თამაშობენო. ეიზეო. ჩვენ მიაროთ ბიზეო. ხო გითხარი ბიზე წავითნე. ბიზე წავითნე. არა საყვალები არია. Nice მონესი, თანკიშია ბიჭო. აი რა სტრაფად გადმოვიდა ჰელფაზე. რანგონი მომულოთ მომი მუშავს, მაგრამ და ვაუ ვიპე აიღე და ეს ლაინაპი მაინც დაიმახსოვრე თუ დაჭირდებათ ხოლმე გამოიყენებთ. ყუთების უკან აგდებს Windows Smoke როცა უგდია Molotov-ს რა. ანუ Windows Smoke-ისთან ჩორ ხოვერ ხედავ და. ზამამისად ეს ლაინაპი დაგდებს ყუთების უკან. შეგიძლიათ ან უბრალოდ შეხვიდეთ და მირაჟზე ჩოვლებრივ თქვენ დაამუღამოთ რა. ოხ რა ტენა ბიჭო, აი. შემდეგი რაუნდი არ გვაინტერესებს. No, I have a big win on this shinga. Bravo. Thank you. Nobody crossed. Under window, guys. Same there. We need to run out together. Short. Tu dis smoke, yes, akhshitsis, magazine infoneta. Da in khrampis gats ki da inakha, mar sakhshiro tsudis smoke. Da, no. Nakh yanu, ara aks info ra, rampi amosuli ek. Ara, mara bicho, amat ma imena tip imena. Yar gaakhare savepet. Chan esurian to. Yeah, up to you. I will do it. Thank you, bro. Yellow. I will. Smoke and stabilize purple or orange. I will. Now they don't have money, boys. And I'll just find boxes. Okay. I will. Why me medkit moment idadot koda sago. Urtulesi movie ay pro mandena man gadakhsa. აი, არა უშოს იკო რაუნდი, არაფერი მოეთხოვება. ორი ვინდოუს სმოკი ეგრევე. მიკი ბუსტები. მოდი შეაგე ბუსტა შეშობელ დაღლობენა. აუ. რავიც მო საღოლ ჩემ. I drop you. Thank you. I'm smoke insta and if he throw molly it won't be good, okay? Okay. I'll flash behind you. Lucky. Try a chrome this combi, anu magas ur khtebi ra, anu rame kapi ari ro chans. I think check push babs then. I pushed the one more going to box. Nachher gore tenebian. Orive tsaikitxes, rampis shetenvas tsaikitxes da is. Ah, nice try.
I wanna take Biebs, can someone take Amber push for me? Yeah, I die, die, die. I give you a smoke. Don't push her. You can throw one more. Ano, როგორც ვთქვი, ბევრად საინტერესო პრო როგორც გუნდური თამაში ის იქნება რა, ანუ გუნდურად რო თამაშობენ. და აი მეიჯორზე კაი დემოები წამოვა ძალიან. ნავარჩიოთ ერთად საკაიფო ვინმე კაი მოთამაშე და აი კანდა ფიერა. ჰემირო. Short, short, short. Может этот? Что мормай? Мамор short. Okay, came back this game. Let's not. Be clear, be clear, be clear. Top mid left, team on right side, left and right. No, they are under all of them. One will be under con soon. Yeah, under con. Haha, ისრა კაცია იქ როარი გაჭედილი. მანძის ეხლა კუთხეში და ელოდება რომ მე ძალიან ცუდი ეხლა რა რა გინდა თქო. არ გინდა ვაკ გავჩერდები. ნახე რა ტოტ უყურე. Пистолети ჩაუგდო რომ იმას ეფიქრა რომ ჩამოხტაო. Da imas nenela mozdravoba daeqo ro gamoepika ro enerviula ro khuar modiso nenela shiftit e chems mosaklavat. Ma rogochans. Rogochans magrat kidi. Window and maybe later. Wow. Bravo. Dan magari shot. Tu shot. Kiti chak. Bravo. Ra raunds ageben bicho. Kiti chak. Te JK sesa tamashebs pirveli low HP ya da magito. Bravo, bravo, ra raundi sao, lai. Kai shotebi gaqa zanan. Ertits ro aecilebina ubralo zagebuli iqo tamashi. Try push B, I try kill him on B. Ya kitkha iman. Ver gamochteba, imetoro albat miutia des. Ау, ау, ау. Ну ура, цауда молотовый, бичо. А. Камикуля дан. Магам араушс. Гифендо. They should be like extremely low by guys. Пасали. Extremely low by ехт. Сам я пец, 2 емпец гаут, 1 тамаси да 2 емотх. Магазин тут бай рагин. Урал дам молотовის მნიშვნელობას გეტყვით რომ რატო აი რატო არა აქ მაგ молотовის როლას მნიშვნელობა რა თუ შუაზე არ გადიხარ რეალურად ანუ შუის კონტროლს არიღებ ანუ რა შეგჭირდება იქ молотовი ხო უბრალოდ ესე რა ქვია იმას იზა რა ქვია დააგდებ და რა რა უნდა ქნა მე ჩაქ რობენოსო არაფერი უბრალოდ კაი ერთ სმოუკს ახარჯინებ ხომ არა რა ვიცი Интересно, мать, что я тоакетებს მაგას. Don't see under guys. Ну, შუის კონტროლის აღება გინდა, ხო? მაგ შემთხვევაში თავისუფლად შეიძლება დააგდო ეგ молотоვი, შენიანები კონექტორიდან გავლენ, სანამ ისინი იმას იჩალჩებენ, რომ ყუთებისგან молотоვი ჩაიქრონ, შენიანები ავლენ იქ უკვე და გაურაშავენ. Там плюс იმას ფლეშები ხვდება შენიანის ეი და ვინც აფლეშებს. და თემა რა არის იცი? რო გამოდიხარ იმ სმოუკიდან ადვენტიჯი იმასა აქვს რა ვინც გიყურებს შენ სმოუკი და რო გამოდიხარ ხო ვინც არ არის სმოუკში ის ტიპი რო გიყურებს უფრო რთული არის მოკლა იმ კაცის რა სმოუკი და რო გადიხარ რავი დისადვენტიჯი ხარ და რავი ცოტა რთულია აი ხამ შემთხვევაში მონეს რო შევიდე სმოუკში და გავიდეს და რა ქვია აი one way აქვს მშვენიერი ნაის კაი კაი ქილები აი ხო კაი, ყოველთვის მეტყვა თავში გაატო. აა, ის კონტის კონტის. ნაისტრა. ვერაფერს ვერ იზავდა მეც. იმედია მოიგებენ ამ. ნაი რაუნდია და ავეპი აქ მონესის ნახოთ. ხა გაისროლა? ხო არ გაუსროლიენ. А, мы сбегали. А, Фреш Мит again. On the BFs. They wanna top cast. Wait, you can respawn on the. Yeah, yeah. Wait. I'll come to this one. I re-smoked window for it.
We can make a split. On stairs. Think one inside con on the box and one outside con. I have faith in con. And ძალიან გაუმართლა იმას. არა და ყველაზე კარგ ტაიმინგზე დაიჭირა ტიპი იმენა. ხტებოდა და ხო შეუძლებელი იყო ეხა ეგეთ მომენტში მოეკა. Види мон. Майнс დაიჭირა რა მაგარია ბიჭო. აა მაგას აღარ მოელოდა. ოპა, 15 15. Да, ვაპიეკ. ისინი რას მევიულობენ წარმოიდგინე. Ну, реалურად მონოსისთან კი მაქვს ნათამაშები, ანუ მაგის ძინავდე 16 14 წავაგე, მაგრამ. Да, реалურად მაშინ სხვა იყო და ეს ტიპს ისეთი გაარტყა, არც იცი საიდან გაარტყა. IMP, I don't know where. Yeah, for sure. One shot. Я хотел бы гаспота шуа. Ро ариан ту ара. Андейта. Блять, бро, я сейчас помню, это пиздец. А, бევრი раме мираже мираში მეც არ ვიცი და кай-кайია რო უყურე. Ან მეც წავლობ თან და. განვითარების მხრივ თან და მეხმარება და თან კიდე თქვენს რაღაცებს აგიხსნი ხომ? Okay. Could have went out slow. Okay. One pushing me. Let's study, guys. Smoke, do you have smoke? No. Shit situation. Guard, copy, Joe. Guard, hello. Просто арму куда надо мать. Зан, кизи, я пичо. Где ты рвал, я его? Да, кизи, кацие. Nothing under. What the fuck you doing? Yeah, be out. Be out car already. Low as fuck. Low as fuck, that's all I give in a camera. Nice, it's a guy. Good man, put me in. Ace smokes, okay? Я мне ყველა ფერსო აი ეგ ფლეში მენა სასწაულია უბრალოდ. Просто молотовი ეგ და. Браво. Дай, კარგად გასпота ახლა მან კაცი. აი მე როგორ გაიხდა. აი აქ ნახე სადავიდა? აქედა ხო უფრო კარგად ჩანს ახლა შესაბამისად მაღაზი ხარ და ცოტა დაბაზია და ამ ყუთიდან როცა უყურებ ხოლმე დიფაულტს უფრო ბევრად კარგად ჩანს რა. აი ნახე. იმას შეიძლება ხა ვერც დაინახა მანდინა. ძალიან ცუდ რაუნდს აგებენ რა. აა ბრავო. კაი. კაი რაუნდი წამოი. Ну, да дропи лау ეპებს ზიაქ პრობლემა, თუ დიფოლტ აუ ეპებს ზიაქ პრობლემა. ხო, დიფოლტ აუ ეპებს ზიაქ თემას პრობლემა. ვაიმე, როგორ ვერ გაარტყა ეხლა. ისეთებს არტყავს ხოლმე და ზოგი ისეთს მაძავს, რომ ეგ ცოტა გასაოცარია იმენ. Хорошо. One is window. Risk window dot com. I have risk window dot com. ბჭო, არა, ცოტა შეიძლება იმათ ძალიან კაი კომუნიკაცია აქვს, ანუ სოლოების კვალობაზე რა. Карчи, садат ციცია რომ მონესი არა, იქ არ მიდიან.
Bine, tu prostor, să dați-ți iară, mă, unesi iară, e carmidie. Ok, please, până clear. Nu, scoate și-o, Jean, m-a gradut, ca să-i matemați. Ok, I'll lurk, Zen. This one will be up. They could walk up con, but there's nothing here, nothing peaceful. Spring cook, Jim. What, Sain, Olivia, mi-ai spring cook? No, push for the smoke. No, one wait for blue. One jab, yeah, one Nu, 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 Rogorici are conis playeria este pe ucă. Mă tipe, mă tau de balon de da, da, hoita și mine în poem. Gundi ga, gundi șec mi-a suțe pe huțuci. Ia, bine ce au fost. Așa că ai smoke, e nahet. Ketoxe, ketoxe, ga cu anumei, da? Ai nahet, rog, orice ansamblă, dar ze? Eu hot troll, obrușe, nu cure pe oameni, dacă tu sunt cine bici, te va egri, era. Aba tu ca troll, au venit rounds. Ce e lebam rounds, ca troll? Ce e chestia, zan low? Oh, is it slow walk, ouch. Aude, da, ude, este. So, da, gebe, n-am rău să se. Ești gazumul și arul zane, o să vă rog, stau în muhamera. Ara risc, e nie să steli smotam așa, ca-ți flic, au bebi de teme biroi, o să vă. Ano, nahi, ai. Vreau, drogura sub tau, scoala cu trăsat, zan, zan. Uianni era, cam adu era pe șoi. JK sa. JK sa, o să dăși uite-ți lisa, aracnes. Tau ești ca să câte băli găgăt. Nu e ce stă mai rog da ușe, hai o ticket să arunc ură de. Nu prostă, uite, ar ceai cu zeam, într-o ticket, da, e în hara. Hai, chide țu din molot au vieha, mă ajungă cu trei și roi, de stipi, iar dați o smângă. Wow! Ai în jungle sau pe mimina? I'm in my WP, mi mina. GG. GG. Ah, moclet, mă gobrebă. Tu mă ghețonă, tu-ți gau și contenti, dar gândă-te-o, sua, mă tamașez, gau, că tu-i mezeram.
Arta gizarut, dau țarit comentarii și ogon șemdegi, șemdegi avarciut. An gansa cu trebul tamaș unde ai o șagat să face city srobe uri kili condesra, ai rogot smone si magat te hak, tu ar trebui ormoci ormozdarit kili tatora. Da, tu ari kneba mi se șole oro, face city stamaș e bine hot, auțile bătut na hot, pro tamaș e stani, cu prosa interesoi kneba, rametum kit hot. Amito, mai zdați, dați la tovet, rat cu eniazri am video 0, cu mukt on tranul, rașețul, titara, rasmus, gausida, na hotra. Madloba, adios, boys.